Suvenirები საქართველოდან კატალოგი მეორე კულტურის სამინისტროში ნამუშევრების პრეზენტაცია გამართა. კატალოგში 80 ახალ ავტორთან ერთად ის ნამუშევრები შევიდა, რაც პირველ ნაწილში უკვე დაიდეთ. Წიგნი ხალხური რეწვის მიმართულებებს წარმოადგენს. Პრეზენტაციას ხალხური რეწვის ოსტატები, ხელოვანები და კულტურის მინისტრი ესწრებოდნენ. Pentru că cartul de halcuri rețuiește nimușeps, nu au crezut tău să se zgâva câtet, că au samtoșier, că au cuartaluri, să fie gamova ganachle bun, că talogi romelit, să gătuiesc, că la megubat, că în tânăr mocala căs, turist, turmar, businessmen, bisem șans, pildă pe care au capșit des, halcuri rețuiește să te dîdi să ne găte des, ai tot, rom, halz gâge bine. Ехла туристები ჩამოვლენდნენ ესოდინებად გადაშენ კატალოგს ნახავენ მისამართი წერია საცხოვრო ოსტატი მიაკითხავენ ამბროსი ხელაია